მოგესალმებით, მე ვარ 4J3G-ის ადმინი და ეხლა მე თქვენ ამ ვიდეოში გასწავლეთ gameser.com-ზე რეგისტრაციას. ვაძლევთ აი აქ. შევდივართ აი აქ. ვაძლევთ რეგისტრაცია, გაქვს ერთი email. მაგალითად აქ წერთ პასვორდს, რაც გვინდა რომ გქონდეს. აქ კიდევ ერთხელ პასვორდს წერთ. ვიმეორებთ პასვორდს, აქ სქესი, დაბადების თარიღი. აი 11. აი აქ 97. აი ეს აიდუმლო საკითხი, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ პასვორდო და გავიწყდეთ ამითი აი ეს თქვენი სკოლის თილისი. მე მაგალითად აქ ენა ქვეყანას ვიჩერთ. აი მაგალითად ეხლა საქართველოს ჯორჯია ავიჩეთ. აქ ნიკი რაც გვინდა რომ გვეწეროს მაგალითად აი აქ სურათს ვიჩერთ, რაც გვინდა რომ გვეყენოს მაგალითად იყოს აი ეს, არა ეს არა. აი იყოს აი ეს და აქ ვწერთ კოდს. აქ თუ გინდათ გამოვაჩენთ იმელის, თუმცა სქესის დაასაკის გამოვაჩენე ესე იყოს მაგალითად ქვეყნის ჩვენება იყოს, ოკეი. პაროლი ხელმეორე დასწორე ერთ მოყვანა. კარგი, დაასწორეთ მიწები. და შემდეგ ოკეი. ანუ ურადაბა ბოლო დროს გახსნეს შემოსავალი საკონტზე ემეილს, ანუ ესე იგი მიღებულია. თქვენ წარმოგიდგენთ იყავით დარეგისტრირებული, გილოცავთ მობრძანდით გეიმზერში, ანუ დავრეგისტრირდით. აქ შეხვალ ჩვეულებრივად ეხლა მე არ მინდა შეხვალ და სულ ეს იყო. დიდი მადლობა. ამით ის ვიდეო გავკეთილი.